მოგესალმებით, ეთერში კვირის აქცენტი. მე თემოინე საიძე ვარ, გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიისა და ძეგლთა დაცვის ეროვნული კვლევითი ცენტრი ტიმოთესუბნის ეკლესიაზე 2022-2023 წლებში ჩატარებული სარეაბილიტაციო სამუშაოების შეფასებას აქვეყნებს. დასკვნაში წერია, რომ რიგ შემთხვევებში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე სამუშაოები შეუსაბამო მასალები და მიუღებელი მეთოდოლოგიით ჩატარდა. ვრცლად აღნიშნულზე გადაცემაში უფროს მეცნიერ თანამშრომელთან, კულტურის კვლევების დოქტორთან ნათია ნაცლიშვილთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც მუშაობდა ტიმოთესუბნის ეკლესიის კვლევაზე. ნათია, მოგესალმებით, მადლობა, რომ გვერთვებით. საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხზე საუბრობთ და თავდაპირველად მეკითხოთ ჩვენ მაყურებლისთვის, მსმენელისთვის, რომ განმარტოთ რა იყო ასე ვთქვათ თქვენი შეფასების ძირითადი მიგნებები ტიმოთესუბნის ეკლესიის შესახებ. მოგესალმებით. პირველ რიგში ტიმოთესუბანში ჩასვლისას ჩვენთვის მოულოდნელი იყო ის, რომ ჩვენ დაგვხვდა ადგილზე სრულიად შეცვლილი სახით ეკლესია, შეილახა მისი არქიტექტურული და მხატვრული ღირებულება და დღეს ძეგლი გტოვებს სრულიად სხვა შთაბეჭდილებას, ვიდრე ის აქამდე ტოვებდა მნახველზე. სანამ ვიკავებ აი რეაბილიტაციის პროცესზე ვისაუბრებთ, რა შეუსამოვლობის გამოვლინდა, მაინტერესებს რამდენად ასე ვთქვათ სწორედ ჩატარდა წინასწარი კვლევა შოლდ რეაბილიტაციის პროცესის დაწყებამდე, თუ რა სჭირდებოდა რეაგირად ზექს და ასე ვთქვათ რა სამუშაოებია ჩატარებული ყოველასე, რამდენად გამართული იყო ეს პროცესი. დიახ, ცხადია, გარკვეული კვლევები ამ სამუშაოებს წინ უსწრებდა. არის მხატვრობის მიმართულებით კვლევა, რომელშიც მოცემულია შეფასება მხატვრობის მდგომარეობის, არის კონსტრუქციული კვლევა, არის მინეროლოგიური კვლევა, არის გარკვეული კვლევები და პირველი ორი აქედან იძახის, რომ კარგ მდგომარეობაშია ლორფინის სახურავი, ან ლორფინის სახურავი ეს არის ტიმოთესუბნის ავთენტური სახურავი, რომელიც საბჭოთა პერიოდში განახლდა, მაგრამ დიდი წილი ავთენტური სახურავის მაინც შენარჩუნებული იყო. და ორი დასკვნა, ანუ მხატვრობის სახელოვნებაცოდნეო დასკვნა და კონსტრუქციული დასკვნა იძახის, რომ მცირე ხარვეზების გარდა, როგორც ასეთი, სახურავს არაფერი არ ჭირს, ანუ მისი გამოცვლის ან სრულიად ახალი სახურავის ქვეშ მოქცევის აუცილებლობა არ იყო. ამ გადაწყვეტილ ის, რომ დღეს ლორფინის სახურავი ძეგლზე შენარჩუნებულია, უბრალოდ ის დაიფარა, ზემოთ მოეწყო ხის კონსტრუქცია, რომელზეც უკვე სპილენძის სახურავია გამართული. აი, ნათია, სანამ ლორფინის სახურავზე საუბრობთ და გითხავთ ჩვენი მაყურებლისთვის, რომ გამართოთ, აი რატომ არის ეს ფაქტი მიუღებელი და საფრთხეშემცველი. ჩვენ თქვენ შეფასებაში წერთ, რომ შესაძლოა ვთქვათ მოკლე პერიოდში, ეხლა ვთქვათ ამ სახის გადახურვამ შეიძლება ვთქვათ მოქცეს შედეგი და წყალი არ ჩავედეს, მაგრამ ძველ პერსპექტივაში, დროის პერსპექტივაში რთულია იმაზე საუბარი, რამდენად გამართლებული არის ეს გადაწყვეტილება, რადგან შესაძლოა ვთქვათ დაზიანდეს მიკროკლიმატი, რაც იქ შეიქმნა და ასე შემდეგ. დიახ, ხო, ის ლორფინის პროექტის მიხედვით ლორფინის სახურავი გაიწმინდა, დამუშავდა შესაბამისი სპეციალური მასალებით, რომ ის გამხდარიყო წყალგაუმტარი, მაგრამ მიუხედავად, ანუ წესით, ასე ვთქვათ, გაასუფთავებული და გამართული სახურავი, რა მასალითაც არ უნდა იყოს ის, თავის ფუნქციას უნდა ასრულებდეს, ანუ წყალი არ უნდა გაატაროს. თუ შენ სათანადოდ გამართე სახურავი, წესით მის ზემოდან კიდე ახალი სახურავის მოწყობა არ უნდა გჭირდებოდეს. ან ჩვენ დოკუმენტაციიდან, როგორც შეგვიძლია ვიმსჯელოთ, დამუშავდა ლორფინის სახურავი, გაიმართა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ალბათ სპეციალისტები,
შესაბამის სპეციალისტები, ვინც ეს გააკეთეს, არ იყვნენ საკუთარ თავში დაჯერებულები და თვლიდნენ, რომ მაინც შეიძლებოდა სახურავს წყალი გაეტარებინა, ამიტომ კიდე თავი დაიზღვიეს და მოაწყეს ახალი სახურავი. ეს ახალი სახურავი, ან ეს დღეს ჩვენ გვაქვს სამდონიანი სახურავი: ლორფინი, შემდეგ ხის კონსტრუქცია და შემდეგ სპილენძის ფირფიტები. ანუ აუცილებლად აქ შეიქმნება რაღაც მიკროკლიმატი. მიკროკლიმატი თვითონ ლორფინზე რა გავლენას იქონიებს, არ ვიცით ესე წინასწარ. შემდეგ თვითონ აი ეს სამდონიანი სახურავი შიგნით ინტერიერში რა კლიმატს შექმნის და ან მხატვრობისთვის როგორ შეიძლება იქ კლიმატი, რომ შემდეგ მხატვრობა არ დააზიანოს, ჩვენთვის ასევე უცნობი. ან არ გვაქვს ჩვენ წინასწარი კვლევები, რომელიც გვეტყვის, რომ აი ჩვენ გავაკეთებთ ესე, დაგეგმილია ასე, გვექნება ასეთი ტიპის სახურავი საბოლოოდ, მაგრამ შეგვიძლია თავდაჯერებით ვთქვათ, რომ ეს არავითარ ზეგავლენას არ იქონიებს ძეგლზე. ასეთი წინასწარული კვლევა ჩვენ არ გვაქვს. ამიტომ უნდა ველოდოთ, რომ იმედი არაფერი არ მოხდება, მაგრამ შეიძლება რაღაცა დროთა განმავლობაში ამ ყველაფერმა მხატვრობაზე იმოქმედოს. მე მე საინტერესო რამდენად არის მიღებული პრაქტიკა მსახურავის ასე სამდონიანი გზით მოწყობა და თქვა თუ აქვს რაიმე რისკ ფაქტორები ამ ყველაფერს, როგორც ვიცი, გარდა იმისა, რომ თქვა ეს სამდონიანი მსახურავი არის მოწყობილი, ასევე არის დახვრეტილი ლორფინები, რაც არის ერთგვარი ძეგლის დაზიანება, ხო, ესე შეგვიძლია ჩავთვალოთ. დიახ, ამ იმისთვის, რომ ეს რკინის კონსტრუქცია რაღაც თქმა უნდა დამაგრებული იყო ლორფინზე. ანუ შესაბამისად რამდენიმე ადგილას ლორფინი გაიხრიტა და როგორც ადგილზე ჩვენ შემსრულებელმა მლებმა აგვიხსნეს და როგორც პროექტშიც არის ნაჩვენები, ეს არის რაღაც ტიპის სამშჭვალი, რომელიც იშლება, რაღაც საცეცებივით აქვს და იშლება, შემდეგ ზედაპირიდან შიგნით შედის ლორფინის ქვაში. ცხადია, ეს აზიანებს მთლიანობას, ქვის ფილის მთლიანობას და შემდგომში, როდესაც აი თუ გადაწყდა ოდესმე ან მომავალში, რომ თქვა აღარ გვინდა სპილენძის სახურავი და დავაბრუნოთ თავდაპირველი, უკვე ჩვენ გვექნება ძველი სახურავი დაზიანებული ზედაპირით. რამდენიმე ადგილას, ან მინიმუმ მგონი სამ ადგილას ეს ფილა იქნება დამტვრეული, განსაკუთრებით საგანგაშოა ის, რომ კლიტე, ან ლორფინების გადაბმის ადგილებში, კლიტეებშიც არის ჩამაგრებული ეს სამშჭალები და ნუ რა თქმა უნდა, მე უკვე უფრო რთული იქნება მთლიანობის შენარჩუნება, რომ შემდეგ ქვის სახურავმა წყალი აღარ გაატაროს. რაც შეეხება რამდენიმე დონიანი სახურავის პრაქტიკას, კი, რა თქმა უნდა, არსებობს ესეთი პრაქტიკა, მაგალითად შეიძლება იყოს ჯერ ლითონის ფირფიტა იყოს დაგებული და შემდეგ ვთქვათ კრამიტი იმაზე მოწყობილი. კი, სხვადასხვა ქვეყნებშიც და ძეგლებზე იყენებენ სხვადასხვა პრაქტიკას. უბრალოდ ეს ყველაფერი უნდა იყოს კარგად წინასწარ გააზრებული, რას ემსახურება, რატოა საჭირო ასეთი სახურავის მოწყობა და შესაბამისად მეგრე ეს უნდა გაკეთდეს კვალიფიციური სპეციალისტების მიერ. ორი ასეთი პრაქტიკა არსებობს. საინტერესო ასევე ფაქტი, რომ არ ხდებოდა რეაბილიტაციის პროცესში კედლის მოხატულებაზე დაკვირვება და მონიტორინგი, თუ ქონდა რაიმე გავლენა თქვა ამ სამუშაოებს და შემდეგ დასთქო, როგორ იყო და შემდეგ მდგომარეობა კედლის მხატვრობის. რატომ იყო მნიშვნელოვანი ასე თქვა, რომ მოხდარიყო მონიტორინგი და თუ როგორც ვიცი თქვენ რაღაც გარკვეული ბათქაშიც იპოვეთ, თუ სწორედ მოხსოს ჩამოყრილი ტაძრის ტერიტორიას? რამდენიმე ადგილას იყო ნამდვილად გაფხვიერებული, ჩამოყრილი ფრაგმენტები მხატვრობის. საერთოდ, როდესაც ხდება ძეგლზე მოხატულ ძეგლზე ისეთი ტიპის სამუშაოები, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს რაღაცა ვიბრაცია, ეს ყოველთვის უნდა მიმდინარეობდეს სპეციალისტის მეთვალყურეობის ქვეშ, იმიტომ რომ ამ ვიბრაციამ შეიძლება დააზიანოს
გამოიყენოს მხატვრობა, იმიტომ რომ ეხლა ეს არის მე-13 საუკუნის ერთ-ერთი გამორჩეული მხატვრობა, რაც ჩვენ ტიმოთესუბანში გვაქვს, და ის რაც ხადია მე-13 საუკუნის მხატვრობა, მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე მისი შესაბამისი სამუშაოები ამ მხატვრობის შესანარჩუნებლად არის ჩატარებული, მაინც დაზიანებული. ამ კვლევაშიც წერია, რომ არის ადგილები, რომლებიც ბათქაში კედელს არის მოცილებული, არის გაფხვიერებული ადგილები, არის გამომარილებაც. ამიტომ ეს არის ძალიან ფაქიზი მხატვრობა და მე მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი ყველა ვიბრაცია, მტვერი, ნებისმიერი რამაც შეიძლება მხატვრობის დაზიანება გამოიწვიოს. ამიტომ ყოველთვის უნდა იყოს ადგილზე სპეციალისტი, რომელიც ამ პროცესს გააკონტროლებს. მადლობა. ასევე ფიქრო, ძალიან მნიშვნელოვანი არის, ასე ვთქვათ, რა პოზიცია აქვს და თუ ქონდა რაიმე სახის შენიშვნა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს და ზოგადად კულტურის სამინისტროს, იმიტომ რომ მათი დაკვეთით მოხდა ამ რეაბილიტაციის პროცესის ჯერ გამოცხადება, შემდეგ ჩატარება და შემდეგ ჩაბარება, ხო, ამ შესრულებული სამუშაოების. თუ გაქვთ ინფორმაცია, თქვა, თუ ქონდა რაიმე რეაქცია სააგენტოს ან სამინისტროს და თქვა, თუ მიმართეთ თქვენი შეფასებით მათ და თუ ელოდებით რაიმე სახის გამოხმაურებას, ან ხელმეორედ, ასე თქვა, თუ მოახდენს სამინისტრო ამ ძეგლის გადამოწმებას, რამდენად არის თქვა გაუარესებული მდგომარეობა რეაბილიტაციის შემდეგ. ვერ გეტყვით მე პირადად, მე ამაზე ამ შესახებ ინფორმაცია არ მაქვს. უშუალოდ პროცესში რამდენად იყო ჩართული სამინისტრო ან სააგენტო, არც ის ვიცი შესაბამისმა მეთოდოლოგიურმა საბჭოებმა რის საფუძველზე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ კი ეს პროექტი უნდა განხორციელდეს. საბჭოს რა თქმა უნდა აქვს და იმისთვის არის საბჭო, აქვს უფლება და ვალდებულიც კი არის, რომ შეიტანოს ცვლილებები, მოითხოვოს პროექტში ცვლილებების შეტანა. ამიტომ არ ვიცი. რაც შეეხება სამინისტროს და სააგენტოს, ჩვენ ცენტრს არ გვქონდა გადაგზავნილი, თუ არ ვცდები, არ მილაპარაკე ამასთან დაკავშირებით იმ ადამიანთან, რომ ვისაც შეიძლება, ვისაც ეხება სამინისტროსთვის და სააგენტოს გაგზავნა, შეიძლება უკვე გადაგზავნილია, მე უბრალოდ არ მაქვს ამის შესახებ ინფორმაცია. და ხა გულწრფელად რომ გითხრათ, რომ მათი მხრიდან რაიმე გამოხმაურებას ველოდებით, არა, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც კულტურის მინისტრად დაინიშნა თია წულუკიანი, კულტურული მემკვიდრეობის სფერო გახდა ყველაზე ჩაკეტილი დარგი, ასე ვთქვათ, და ეს არც კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო და არც კულტურის სამინისტრო, როგორც წესი, არაფერზე პასუხს არსემენ კულტურის წარმომადგენლებს. ამას ჩვენც იგივე გამოცდილება გვაქვს, არაერთი წელების მიხედვით, უკვე ბოლო რამდენიმე წელია ფაქტობრივად გაწყვეტილი არის მედიასთან კომუნიკაცია და საჯარო ინფორმაციასაც ვერ ვიღებთ სამინისტროს. ასე, მხოლოდ იმ ტელეკომპანიებთან აქვთ მათ ურთიერთობა, ვისაც თვლიან, რომ კი არა, სურთ, რომ ესაუბრონ, და მხოლოდ იმ სპეციალისტებთან, ვისაც ისინი, ასე ვთქვათ, სპეციალისტებად თვლიან. ვერ გეტყვით, ხო, ეს მათი სამწუხარო პოლიტიკა, რაც მხოლოდ კულტურულ მემკვიდრეობაზე აისახება ცუდად და თითოეული მომდევნო სარეაბილიტაციო თუ საკონსერვაციო სამუშაო, რომელიც ტარდება ძეგლზე, ერთმანეთზე უარესად არის შესრულებული და მხოლოდ აზიანებს ძეგლებს. თქვენ ჩვენს რეგიონში მრავალად გვაქვს მსგავსი ფაქტები. ერთ-ერთი შემთხვევა იყო, ბევრი წელი ვმუშაობთ თავგოთულის მონასტერში, სადაც სასულიერო პირმა თავისი ინიციატივით გათხარა გამოქვაბულები კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე და დღემდე არ გვაქვს პასუხი სამინისტროსგან, ქონდა თუ არა რეაგირება და რა ზიანი მიადგა ძეგლს, მრავალსაუკუნიან ძეგლს. იმედი ქონდეს, რომ ასე ვთქვათ, გამოსწორდება ეს მდგომარეობა და შეექმნება საშუალება საზოგადოებას, რომ მიიღოს დასაბუთებული სრულყოფილი ინფორმაცია სამინისტროს გადამოთვლილ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე. და იქამდე მადლობა თქვენ
ჩატარებული სამუშაოსთვის და მადლობა, რომ გაგოცანით თქვენი კვლევა. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა ამასობაში და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთქვი, რომ გვერდებოდა ჩუბინაშვილის ცენტრის უფროს მეცნიერ თანამშრომელი, კულტურის კვლევების დოქტორი ნათია ნაცვლიშვილი. საუბრობდით ტიმოთესუბნის ეკლესიაზე ჩატარებულ რეაბილიტაციის პროცესის დროს დაშვებულ გარკვეულ შეცდომებზე. ფიქრობას შეგვიძლია გავუთხოვოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ქალბატონო. დიდი მადლობა და გმადლობთ, რომ დაინტერესდით ამ თემით. Thank you.